მადლობა და მადლობა ასოციაციას, რომ ესეთი ამ გახელებში აქტიურ მონაწილეობისთვის და რომლის გამოყენება ძალიან კარგად უნდა შევარო. მე ნატრიზ დეპარტამენტსა დღევანდელი დღე გახლავთ აი ამ პროცესის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, როდესაც ჩვენ გადავდივართ უკვე მუნიციპალიტეტებთან კონსულტაციაზე და მათთან ვიხილავთ სტრატეგიის დოკუმენტის პროექტს. შესაბამისად, მათგან ველოდებით მიზანი ამ შეხვედრების არის ის, რომ მათგან მივიღოთ შესაბამისი შენიშვნები და მოსაზრებები, რაც შემდგომ უკვე სტრატეგიის დოკუმენტში იქნება ასახული. შეხვედრების მიზანია ჩვენ მერებთან ერთად ჩამოვაყალიბოთ გზები, თუ როგორ გაძლიერდეს ადგილობრივი თვითმმართველობა, როგორ მიეცეს მას მეტი უფლებები, მეტი ფინანსები და მეტი ქონება. ეს პროცესი გაგრძელდება მომავალშიც და ეს უნდა დასრულდეს დეცენტრალიზაციის ახალი სტრატეგიის მიღებით, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეს უფრო ძლიერი და ეფექტიანი თვითმმართველობა. თბილისში უნდა გავარაროთ იმაზე ფიქრსნავი, რომ თბილისიდან არის შესაძლებელი 3500 დასახლების პრობლემის მოგვარება. ეს არის ყველაზე დიდი აბსურდი, რაც ტრიალებს სახელმწიფო სტრუქტურებში. ჩვენ მუდმივად ვაწყდებით ამ პრობლემას ნებისმიერ რეგიონში, სადაც ჩავდივართ. ცუდი არის კიდევ ის, რომ ჩვენი მერები ჯერ კიდევ არ არიან დაჩვეული ღიად ილაპარაკონ პრობლემებს. დეცენტრალიზაციას არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ რეალური თვითმმართველობა მართლაც განხორციელდეს. არის რიგი საკითხები, რომელიც გადაჭრას საჭიროებს, დახვეწას საჭიროებს, იგივე უკეთ მომსახურების მიზნით. ამიტომ ეს შეხვედრა არის ძალიან მნიშვნელოვანი. კონკრეტული საკითხები ბუნებრივია გაგრძელდება, ალბათ ხელს მოისმინეთ. მოგვეწოდება მუნიციპალიტეტს, ჩვენ საკითხებს დავამუშავებთ, გვექნება ბუნებრივია გაცვლა ინტერესის ამ შემთხვევაში და ვფიქრობ, რომ საბოლოოდ იქნება მიღწეული შედეგები იმისათვის, რომ რეალური თვითმმართველობა განხორციელდეს მუნიციპალიტეტში.